Idevert Kalmoge Salmovit, Tetrșia, Kurieris, Samsadze, Halambe, Psanu, Gabuva, Gagacnop. Salmovit, Zurabišulist, Kmitsa, Kartološi, Polarizacija, Izdasa, Srulablat, Koalicija, Urim, Tauruba, Unda, Šeikna, Samiše, Sahab, Zurabišulma, Euroaktivtan, Intervju, Šiganec, Hadaromelic, Miuhenis, Usaptojbis, Konferenciji, Spargleb, Šigajmarta, Tuarik, Nebam, Kapio, Umbravle, Sobada, Koleba, Koalicija, Urim, Tauruba, Esik, Nebam, Polarizacija, Izdasa, Sruli, Ambo, Psalmovit, Zurabišuli, Opozicija, Mis, Pozicija, Sizijarebs, Martul Gunčiki, Ambo, Benom, Zurabišulma, Amganc, Hadabit, Ხლდა დასტურა რომ ოპოზიციასთან ალიანსში იმყოფება და ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს ატარებს. Რა შეფასებები კეთდება პოლიტიკურ პარტიებში უფრო კონკრეტულად შოთა ფალავანდიშვილი გვატყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება შოთა გისმენთ. Salome Zurabišvili-ს ხედვა სამომავლო კოალიციურ მთავრობასთან დაკავშირებით სრულად იზიარებს. Ოპოზიცია ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ სამომავლოდ ეს ყველაფერი უმჯობესი იქნება ქვეყნისთვის და ის გააძლიერებს საქართველოში დემოკრატიის ხარისხს. Salome Zurabišvili-ს ინიციატივა ზიზიარებს ის ადამიანები, ვინც უშუალოდ დადიან მასთან შეხვედრებზე მთელი ორი კვირის განმავლობაში პრეზიდენტის სასახლეში და მათ გარდა ის ოპოზიციური იმ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც, ვინც Zurabišvili-თან მიწვეული არ იყო აღნიშნულ შეხვედრებზე. Coaliția მთავრობა, როგორც ესეთი, პირველად არ ხსენებია მას ინტერვიუში, ის საპარლამენტო გამოსვლისას ამაზე საუბრობდა, რომ ერთპარტიულ მართველობას ყოველთვის ამ შემთხვევაში შეიძლება აჯობოს კოალიციურ მართველობამ და აქ რატომ აქვს იმეს პრობლემა, მე არ მესმის, იმიტომ რომ მოცემულობა, როგორც პოლარიზაცია ამ ქვეყნის გამოწვევა, ისევე როგორც მრავალი ქვეყნის შესაძლებელია კოალიციურ მართვამ და პასუხისმგებლობის აღება. Mie am gândit că este 7-2 referi ca să pot să-l vedem la Wikitre, coaliția în Taroba, nu cunosc la Sunda, ci în Sunda, coaliția în Taroba e pas, dar n-am dat niște lovani iar om, și se tipi robe bișei, ca să de ghidai de strom, arset partia sa ar condes, e est partiul lui Martul Obișe, de bobă. Amitom am spus și președintele Moravist, care a zis, se dat în voință în Bulia, dar are etc. cu spas, poate mi-a smirnat cu amintire. Salome Zurabišvili-ს ინტერვიუ ევროაქტივთან არის მორიგი მტკიცებულება მართველი გუნდისთვის იმის, რომ ზურაბიშვილი ამჟამად იმყოფება ნაციონალურ მოძრაობასთან იდეურ ალიანსში და მის ინტერესებს ატარებს მართველ გუნდში განმარტავენ, რომ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან კოალიციურ მთავრობაზე საუბარი, როდესაც ოპოზიციურ პარტიებში ლიდერი არის ნაციონალური მოძრაობა, მის წარსულთან დაკავშირებითაც საჩენს გარკვეულ კითხვის ნიშნებს და რომ უნდობლობა საზოგადოების მხრიდან დღეს მართველ გუნდში გაიხსენეს ზურაბიშვილი პოლიტიკური წარსული, როგორც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებასთან აქტიურად მებრძოლი პოლიტიკოსის და თქვენს რომ მან ამ კუთხით პოლიტიკური ასე ვთქვათ უკუსლა განიცადა და დღეს ის მთლიანად იზიარებს ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიასა და პოლიტიკურ ინტერესებს. Ხოლო მისი განცხადება მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენი ქვეყანა დააკმინოს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დიდი ეჭვები არსებობს, რომ ის საკუთარი ინტერესებით ხელმძღვანელობს და არა ქვეყნის ინტერესებით და ქვეყნის სიყვარულით. ამიტომ მისი ბრძოლა პირობითად წინა ხელისუფლების წინააღმდეგ, ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, ფაქტიურად სულ წყალში ჩაყრილია და ფუჭია მისი ახლანდელი მოქმედებებიდან გამომდინარე და ფაქტიურად ხედავთ ორ სახეს ამ ადამიანის, ერთი რომელიც ნაციონალურ მოძრაობას წინა ხელისუფლების დროს ებრძოდა, მეორე კი ახლა რომელიც ნაციონალურ მოძრაობას აძლიერებს. Opoziciași ai cuvântul de radicaluri flangivințari. Vistui sa-ți magalitate, iho, mi s-a gândit, da, sa și obirom, sa cartul ăsta s-a scos comunistul la baze, interese magla, da, e nebina, sa cutare vitro partiul interese, ai arogot șans, am politicul, gupe, tan, gari de baz, gegmaus, calbaton, zurabișuli, uco, gari de bulie, uco, storata, se ce guzi le-au tăiat, rode sa-ți cartul la muncevel, ce cuate psu pe tebe, ima standa ca și revitrom, ce cuate psu ați levendrom, როგორი უნდა იყოს მათი არჩევანი, ეს რა თქმა უნდა სწორი არ არის. წინასწარ გაწერილი სცენარი, რომელიც შეიძლება ემთხოვდეს ან არც ემთხოვდეს, ხო? Იმას, რაც იქნება ქართველი ამომრჩევლის ნება. Აი, ამას უნდა დაანებონ. Salome Zurabišvili უკვე თითქმის ორი წელია, რაც ხელისუფლების მისამართით საკმაოდ მწვავე და კრიტიკული განცხადებებით გამოირჩევა. დღეს კი უკვე მიუნხენის კონფერენციაზე წასული პრეზიდენტი საუბრობს, რომ მომავალში საქართველოსთვის უმჯობესი იქნება კოალიციური მართველობა. Მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის ეთერში.
საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მიუნხენის კონფერენციის ფარგლებში მაღალი დონის შეხვედრებს მართავს. დღეს ილია დარჩიაშვილი გერმანიის მთავრობის წარმომადგენლებს მიუნხენის კონფერენციის ხელმძღვანელებს და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენლებს შეხვდება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს ჯიმ ობრაიენს შეხვდა. უკვე მოყვა კონკრეტული შედეგები ეუთოს თავმჯდომარესთან, საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან და ევროპაში ამერიკის სარდლობის მეთაურთან შეხვედრებს. Კიდევ ერთხელ დადასტურდა საფრანგეთის მხარდაჭერა ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის საქართველოს მიმართ ევროინტეგრაციის შემდგომ გზაზე. Მალტის ეუთოს თავმჯდომარე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრთან გამართული შეხვედრის შემდგომ გადაწყდა ეუთოს მოქმედი თავმჯდომარის ვიზიტი საქართველოში. Ამერიკის დელეგაციის წარმომადგენლებთან მაღალი დონის შეხვედრაზე კი შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობას და შემდგომ მხარდაჭერას გაესვა ხაზი. Კონკრეტული შედეგი უკვე გვაქვს ამ შეხვედრებიდან. Უახლოეს პერიოდში ველოდებით ჩვენ ეუთოს თავმჯდომარე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს საქართველოში, რომელთან ერთადაც უკვე საქართველოში გავაგრძელებთ მსჯელობას, თუ როგორ გავაძლიეროთ მშვიდობა და სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში. Ჩვენი მთავარი თემა და მთავარი ფოკუსი ეს არის ჩვენი ევროპული ინტეგრაცია. Ჩვენ ვმუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან იმისთვის, რომ საქართველოს ჰყავდეს ძლიერი მხარდამჭერები. Ჩვენ გუშინ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა საფრანგეთის ახალდანიშნულ საგარეო საქმეთა მინისტრთან, რომელმაც აღმითქვა მე მხარდაჭერა, მისი ქვეყნის მხარდაჭერა. Დღეს უკვე ჩვენ გერმანელ პარტნიორებთან გავაგრძელებთ ამ საკითხზე მსჯელობას, რადგან მიგოჩნია, რომ სწორედ საფრანგეთი და გერმანია, ორი ძლიერი ქვეყანა ევროკავშირის შიგნით, უნდა იყვნენ თანმიმდევრული ამ მხარდაჭერაში. Ასევე ჩვენ ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციასთან, ქვეყანა, რომელიც არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ შეხვედრების დროს ვისაუბრეთ ორმხრივი, ასე ვთქვათ, დიალოგის და ორმხრივი ურთიერთობების დინამიკაზე, ამ დინამიკის კიდევ უფრო გაძლიერებაზე და ვფიქრობ, რომ სწორედ ეს შეხვედრები დამატებით თავის მნიშვნელოვან იმპულსს მოიტანს ამ ურთიერთობებში. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრას ეხმაურება საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სოციალურ ქსელ X-ზე. ჩემს ქართველ კოლეგას ილია დარჩიაშვილს კიდევ ერთხელ დაუდასტურე საფრანგეთის მხარდაჭერა ევროპულ გზაზე. ჩვენ ასევე განვიხილეთ ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული ურთიერთობები, წერს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. Ქართულ დიპლომატთან შეხვედრა სოციალურ ქსელ X-ზე ჯიმ ობრაიენი ეხმაურება. Როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ილია დარჩიაშვილს უთხარი, მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში შეხვედრისას ამერიკა მოუთმენლად ელის მასთან და პრემიერ კობახიძის მთავრობასთან მუშაობას 2024 წელს. ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების გასაძლიერებლად და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის წინსვლისთვის. უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების აუცილებლობაზე ერთ-ერთი პანელის უფრო ღრმა, ფართო და უნარიანი ევროკავშირის მიმდინარეობისას ისაუბრა. თქვა, რომ რუსეთიდან მომდინარე საფრთხეების ფონზე უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით მნიშვნელოვანია ევროკავშირი გაფართოვდეს. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება აუცილებელია. ეს არის ერთადერთი პერსპექტივა ქვეყნისთვის, თუმცა დღეს მთავარი საკითხი უსაფრთხოებაა და ევროკავშირმა უნდა იგრძნოს ეს აუცილებლობა. წინა გაფართოება ფაქტობრივად უზრუნველყო დამატებითი უსაფრთხოება მთელი ევროკავშირისთვის და შემდეგი გაფართოება გაზრდის ევროკავშირის და ჩვენს უსაფრთხოებას. რასაც ახლა რუსეთი აკეთებს, არსებითად არის ის, რაც მან 2007 წელს დაანონსა, რომ არ დაუშვებს დასავლეთის შავ ზღვაში შეღწევას. რა მოხდა 2007 წლის შემდეგ? საქართველო 2008 წელი, შავი ზღვის სანაპირო, ყირიმი, მთავარი ადგილი შავ ზღვაში, შემდეგ ომი უკრაინაში. ფიქრობ, ევროკავშირის და რა თქმა უნდა საქართველოსთვის ჩვენი უსაფრთხოებისა და ევროკავშირთან ჩვენი კავშირის უდიდესი ინტერესშია, რომ რუსეთი არ გახდეს ექსკლუზიური ძალა შავ ზღვაში. მორიგი უნებართო ვიზიტის გამო მართველი გუნდი სალომე ზურაბიშვილს ისევ კონსტიტუციის დარღვევასა და მის აბუჩა დაგდებაში ადანაშაულებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ზურაბიშვილის მხრიდან გადადგმული ნაბიჯები მავნებლობა. საპარლამენტო უმრავლესობამ დღეს სალომე ზურაბიშვილს პრეზიდენტის ფუნქციები და კომპეტენციები შეახსენა. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა უდაოდ, რომ საქართველოს პრეზიდენტი პრაქტიკულად აღარც არის უფლებამოსილი, რომ იფლებოდეს ასეთად. საპარლამენტო რესპუბლიკაში როგორია
prezidentis funcție, bi competenție, bi upleba mosile, bi esmevgon, i-a fost tu izdresavit în atelier. Ubralot amponze rodisat sa Constituție, sa samarcos izdat genilieps, es practicul a duda o dicta, ara ui sami șekamate bi supleba araps. Rače eheba sakit sami șem de gigive destructiul, nabidje bi sulasta, gagrdelebas, destructiul ikmede bi se esmevgon, i gasa gebia ramizan si sahaus, es zurabișulis mhridan, aris mholodam holod, cartuli sahamzifos, cartuli martu cesrigis. Constituțiuri martesigis, camuțoiva da abucea da gdeba, dar atât mai unde aromes arceșuenis, arcecem proa și adamias, românsați axul pretenzia, i s-o devode sacartelos prezidenta. Visați rogor arunda condes, asupra moțon, se spoda pericul armoțon, spactiarom, arab pritarcei gdeba, dar și odarom, vinmem, arut sacutar taus, mistes, upleba, în Constituții, stauze gaia. Minda Hazega Usor, Aravitari Molodini, Romraime Pozitivuri Saubari, Imastan Nakaši Rebit, Kvetlis Mama Otan, Miss Betta Nakaši Rebit, Masmeri Ratšan Misigan Schadeva, Movis Minet, Šaršan Uzdajok Smaj, Tribunidan, Masmeri Arana, Jamis Molodini, Sapuzuli Aruna Kondes, Rasagori Legi Pozicija Sašeiculis, Estare Maunebuluri Pozicija, Roman Sazijanev, Sakartur, Čuen Sanđevlus, Čuen Kvetlis da Miss Mama Osuhni Saptris. Volodymyr Zelenski Miunchenshi viziti Ucrainis dakhmarebas ekheba Zelenskim molaparakebebi jer tsarmomadgenelta palatis orpartiul delegatsiastan, shemde ki Shertebuli Shtatebis vitseprezidenttan gamertan. Amerikis vitseprezidentma Kamala Harrisma tkva rom Amerikis prezidentis Joe Bidenis administratsia mzada amkhari daujiros Ukrainas Rusettan omshi ramdeni khanits daqirdeba da moutsodebs Rusets omis dasrulebis shemdeg Ukrainis zianis anasxaurebisken. Kushin Ukrainam Avdiivkadan jariskatsebis gaqvana daiqsqor, aset Joe Bideni მოიხმაურა. Ამის მიზეზად ბაიდენმა კონგრესის უმოქმედობა და საბრძოლო მასალის არქონა დაასახელა. Განაცხადა, რომ ამასთან დაკავშირებით ის ზელენსკის ტელეფონით ესაუბრა. Ჩვენთვის ახლა საკვანძო საკითხი ამერიკული მხარდაჭერის შენარჩუნებაა. უკრაინა და ჩვენი მებრძოლები ელიან მხარდაჭერის პაკეტებზე დადებით კენჭისყრას. Მადლობა ყველას, ვისაც ესმის რამდენი რამეა ერთ კენჭისყრაზე დამოკიდებული. ამერიკული პატრიოტი რუსული ტერორისგან ადამიანების სიცოცხლის ყველაზე საიმედო დაცვაა და ყოველი პატრიოტ სისტემა არა მხოლოდ ათასობით სიცოცხლეს იცავს, არამედ ჩვენს ქალაქებს მუშაობის საშუალებას აძლევს. უკრაინას მეტი ეკონომიკური დამოუკიდებლობა უნდა მიუცეს და ამისთვის საჰაერო თავდაცვის საკითხი საკვანძოა. Ჩვენი კოლექტიური ძალის გამო ეს ომი პუტინისთვის სრული მარცხი იყო. შეერთებული შტატების სტრატეგიულ ინტერესებშია ჩვენი მხარდაჭერის გაგრძელება. ისტორია გვიჩვენებს, თუ პუტინის მსგავს აგრესორს მივცემთ უფლებას და უსჯელად დაიპყროს მიწა, ისინი განაგრძობენ ამის კეთებას. ჩვენ ვიმუშავებთ, რათა დაურწმუნდეთ, რომ რუსეთი აუნაზღაურებს უკრაინას ზარალს და გვინდა საბოლოოდ ვიხილოთ, რომ უკრაინა ამ ომიდან გამოვა როგორც თავისუფალი, დემოკრატიული და დამოუკიდებელი ერი. Მე ვსაუბრებ ვოლოდიმირ ზელენსკის და ვაცნობე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყველაფერს გააკეთებს, რომ უკრაინამ რუსული აგრესიის შესანარჩუნებლად ფინანსური დახმარება მიიღოს. ყველამ ვიცით, რომ სონი ძალიან დიდია. უკრაინელები გმირულად იბრძვიან და იმის გაფიქრება, რომ ამ თავდაუზოგავი ბრძოლის დროს მათ საბრძოლო მასალა უთავდებათ და ჩვენ შესაძლოა გვერდზე გავდგეთ, არაეთიკურია. მანამდე ვიბრძოლებ, ვიდრე უკრაინას თავდაცვის აუცილებელ საბრძოლო მასალას არ მივაწვდით. Ომი გრძელდება უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის 725 დღეს 82 საბრძოლო შეტაკება მოხდა. უკრაინული მედიის ცნობით რუსმა სამხედროებმა ქალაქ კრამატორსკზე საჰაერო თავდასხმა განახორციელეს. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, დაინგრა 2 საცხოვრებელი სახლი, 23 კი დაზიანდა. მედიის ცნობით ერთ-ერთი სახლის ნანგრევების ქვეშ ადამიანები არიან მოყოლილები. სამაშველო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. Navalny-ის გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად უეცარი სიკვდილის სინდრომი დასახელდა. ოჯახს მის ცხედარს არ უბრუნებენ. ამის შესახებ რუსული დამოუკიდებელი გამოცემა მედუზა ალექსეი ნავალნის თანაგუნდელებზე დაყრდნობით წერს. მედუზა აღნიშნავს, რომ დაავადებათა საერთაშორისო კლასიფიკაციაში ასეთი დიაგნოზი არ არსებობს. სალეხარჩი მდებარე საგამოძიებო კომიტეტი აღნიშნავს, რომ ნავალნის გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. ნავალნის ადვოკატს კი უთხრეს, რომ გარდაცვალების მიზეზი ამ მომენტისთვის დადგენილი არ არის. Rusii opoziționeri Alexei Navalny-ის გარდაცვალების შემდეგ გამართულ აქციებზე რუსეთის 30 ქალაქში სულ მცირე 340 ადამიანი დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული უფლებადამცველი ორგანიზაცია OVDIMPO ავრცელებს. ორგანიზაციის ცნობით ყველაზე მეტი პირი მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში დააკავეს.
Omi გრძელდება ახლო აღმოსავლეთში ისრაელის თავდასხმებმა რაფასთან მდებარე სასოფლო სამეურნეო მიწებზე 10 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეთანიაჰუს თქმით, აზრი არ აქვს მოლაპარაკებებს ზავის შესახებ, ვიდრე ჰამასი თავის მოთხოვნებს არ შეცვლის. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა პალესტინასთან შეთანხმების მიღწევის გზებზეც ისაუბრა. Ჩვენი სამხედრო ზეწოლა მუშაობს. Ჩვენ ვუახლოვდებით ჰამას ტერორიზმის დედაქალაქ ხან იუნისში. Ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ მივახციეთ იმ ადგილებს, რომლებსაც მტერი ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ მივახცევდით. Ვინც გვეუბნება, რომ რაფახში არ ვიმოქმედოთ, ის გვეუბნება, რომ ომი წავაგოთ. Პალესტინასთან შეთანხმების მიღწევა მხოლოდ მხარეებს შორის პირდაპირი მოლაპარაკებების გზითაა შესაძლებელი, წინაპირობების გარეშე. Tel-Avivში antisamtvarobo akciaze atasobit adamiani sheikriba. Akciis monatsileebi Israelshi archevnebis dauqovnebliv chatarebas itkhovden da atskhadebnen, rom tavrobas mkholod sakutari interesebi aks. Akciaze dashavebulebisa da dakavebulebis shesakheb informatsia am droistvis ar tseldeba. Paralelurat khalakis meore natsilshi gaimarta kidev erti demonstratsia, sadats akciis monatsileebi tavrobas Hamasis mier gatatsebuli mdzevlebis gatavisuflebistvis kmediti nabijebis gadatkmisken mouzodebnen. Sarcheno kodeksi shesatan tsvlilebebs parlamenti mesame mosmenit momaval kuiras ganikhilavs tsvlilebebi tsentraluri saarchevno komisiis tavshdomares da tsevrebis archevis tses xeba tsesko tavshdomares da ori tsevri shesarchevat protsesi sami etapisgan shedgeba pirvel etapze saqiro ikneba 90 khma im shemtkhovashi tu kvorumi ver shedga shesarchevat saqiro khmata raudenoba 76 gaxdeba da tu esets ver mogrovda sakitkhi prezidents gadaeksavneba sekhle sakritikebs opozitsia da ambobs rom tsvlilebebi tseskos funktsionirebas ვერ გაუმჯობესებს. Ქართულ ოსება მომავალჯერ შეცვალა საარჩევნო კოდექსი. მოცემულობაში, როდესაც ერთი პარტია წარადგენს კანდიდატს და შემდგომ ერთი პარტია ირჩევს, უნებლებია ეს ვერ ჩაითვლება იმ რეკომენდაციის შესრულებად, რასაც ჩვენ ევროკავშირი გვიყენებს. Რედაქციული ცვლილებებია და არაფერი ახალი არ შევა იმ რაც შესულია. ნახოთ როგორ აისახება ეს უშუალოდ არჩევნებზე, მაგრამ არ ამგონია რომ რაღაც პრინციპული მოხდეს. ზიარ და არაფერი კარგი არ იყო და არც ეს არის კარგი, ამიტომ არც ევროპელები ჩაგვიქრიან ამ რაღაც ცვლილებას, როგორც გამოჯობესებას. Ar trebui să învățăm să ne gândim საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება მართვალ გუნჩიც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ კანონ პროექტთან დაკავშირებით ოპოზიციის კრიტიკა უსაფუძვლოა. მართველი გუნდის თქმით, ცვლილებები ცესკო სრულყოფილად ფუნქციონირების შესაძლებლობას მისცემს. Ვერ ვახერხებთ, აგერ უკვე რამდენი ხანია, რომ შევძლოთ და ავირჩიოთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. ასეთი ჩიხების პირობებში, არ ვიცი ეს ვის ინტერესში შედიოდეს უნდა, ან ვის აქვს სურვილი, რომ ასეთი ჩიხები იქნებოდეს ქვეყანაში, მაგრამ ეს ნამდვილად არ გახლავთ ხელისუფლება. Და აქედან გამომდინარე ხელისუფლება მიიღო, რა თქმა უნდა, იმ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე მათ შორის, რაც ხელისუფლებას აქვს, რომ სრულფასოვნად ჩატარდეს არჩევნები, სწორედ ამიტომ ჩიხების განმუხტვის, ჩიხიდან გამოსავლის მოსაძიებლად, რა თქმა უნდა, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეიცვალოს კანონმდებლობა, კვლავ ტრანსპარენტულად, კვლავ სამართლიანად, მაგრამ დაკომპლექტდეს და სრულფასოვნად მიეცეს შესაძლებლობა ფუნქციონირებისა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. Ამის მიღმა, ამის იქით, ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ინსინუაციები და სრულიად უარგუმენტო კრიტიკა. შეგვიძლია სხვადასხვა ეტაპები დეტალურად განვიხილოთ, რა შეიცვალა, მათ შორის ელექტრონულ ხმის მიცემასთან დაკავშირებით ცვლილება, რომელიც ერთხელაც დაასრულეს სპეკულაციებს, რომელიც არჩევნების დღესთან დაკავშირებით იყო, და რა თქმა უნდა, თავადის პრინციპები, რომელიც ასახული არის ამ საარჩევნო კოდექსის ცვლილებებში, გავაკეთებთ ყველანაირ ცვლილებას, რომელიც ჩვენი სისტემის გაუმჯობესებას ემსახურება, თუმცა ეს ცვლილებები და რეკომენდაციები ვერ და არ უნდა იყოს პოლიტიკური ხასიათის, იმიტომ რომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს და პოლიტიკურ წყობასთან და ასე თქვა სისტემასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებს იღებს საქართველოს პარლამენტი და კონკრეტულად ის პოლიტიკური ჯგუფი, რომელსაც ქართული საზოგადოება აძლევს ამის ლეგიტიმაციას. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიუროსა და დიდი ბრიტანეთის არმიის ერთობლივი კიბერსწავლება Defense Cyber Marvel 2024 დასრულდა. კურსის მონაწილეებს სიტყვით მიმართეს საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ და საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩმა. ტრენინგი ორიენტირებული იყო კიბერთავდაცვითი უნარჩვევების განვითარებასა და კიბერუსაფრთხოების კუთხით არსებული გამოცდილების გაზიარებაზე. სასწავლო პროგრამის სიმულაციური სცენარი კი კრიტიკულ ინფრასტრუქტურასა და საინფორმაციო სისტემებზე კიბერშეტევებს ცითვალისწინებდა. მონაწილეები ქართველი და ბრიტანელი კიბერ სპეციალისტები იყვნენ.
Noi am organizat barom de sari sugadat. Britanii și armii s-au organizat pentru a sări tășul sute de persoane. Ar fi critic ulos nișul amani biuros personalist gândem să devină scutchit. Trei săcartoloși în pofe budă. Britanul i cunți, omul mat săcartolos. Și să bem scutchit tarietă. Nu nătele bani ego a nișul săule bășe. Jam și săule bache. Sute scops. Computer incidentul zaria care biciu pe. Și să zilele dobez gazliere băs. Cartea nebul să me pos. Kiber tau dat sute scutchit. Vreau am trimit anam șomlo baga. Și reps cartul colegeptan. Omul a bici zidit a dat tau dat sute ministros, justiții sam-ministros, șinagan sakmeta sam-ministros, sarmumadgen lebiarian. Anucola imuț rebastan romlepsat, kiber incidente vicina arde guhte babzola. Cursi gamiz nuli ico impire vistui romlepsat, smovce, sakartolos dacua, kiber tavda smișem trevași, zalianța siamonovarum, cartul mada britanelma monacilebma, ertmanet sodna da gamuțileba gauziares. Eskinișnav sam concretul speroși, partnerul, svime domne prom, am cutri, tanam șomluba, mumalașit zgag zeldeva. Am prolaurit sopul tuluhși, satka usam sahuristan, șomlebman sahum tipotris teritoria zehetris, ucanunum opau bisede transportire bispacti gamoalines. Samartal Damrhovs muhluhiani sa transporto sașualebit ex-cubur metram decizovani saheobis samasale mirkani. Da samușaueblat, registrirebul saher samkroși gadehkonda, samkroda sa transporto sașualeba daiuka, ucanunut mopau bulihetreki, am prolaurit sakmianezoșia gadetanili. Masale bishemt comiria girebis mizni, ce sabamiz organoepșiga ixauneba. Samarta Damgos, Mukhluchovani, Satrata Sashualevit, Ex-Cubur Metrandet, Icovani, Samasali Mirkani, Tasamushaevdat, Registrierul Samkroši Gadakonda. Ukanut Mokovebuli, Hetka, Gadat Anelia, Androdar, Sakmian, Ezoši, Holu Masalevi, Šendgomiria, Girebsis, Gada Igzamneva, Šesavamis, Rajon Sasamartoši. Berlinis ყველაზე პრესტიჟულ კინოფესტივალზე უკვე მესამე დღეა ქართული დელეგაცია კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს ხვდება საუბრის მთავარი თემები სხვადასხვა პროგრამაში ქართველი რეჟისორების, პროდიუსერებისა და ქართული ფილმების მონაწილეობის საკითხია. იმ შეჯლეს სამომავლო თანამშრომლობის შესახებაც. დელეგაცია ასევე შეხვდა ვენეციის კინოფესტივალის პროგრამერს პაოლო ბერტოლინის მხარეებმა განიხილეს უახლესი ქართული ფილმები, რომლებსაც ფესტივალზე მოხვედრის შესაძლებლობა აქვს. ფესტივალი 15 თებერვალს დაიწყო და 25 თებერვალს დასრულდება. Ყოველდღურად ტარდება მნიშვნელოვანი შეხვედრები, როგორც სხვადასხვა კინოფესტივალის ხელმძღვანელებთან, ასევე მრავალ საპროდიუსერო კომპანიის წარმომადგენლებთან. Აღნიშნული შეხვედრები მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ერთობლივი პროდუქციის, კერძოდ კოპროდუქციის წარმოებაზე და ხელს შეუწყობს ქართულ ერთობლივ ფილმწარმოებას სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან. ვენეციის ფესტივალს მჭიდრო ურთიერთობა აქვს ქართულ კინოსთან, კლასიკოსი რეჟისორებისა და დებიუტანტი კინოხელოვანების ნამუშევრების წარდგენის თვალსაზრისით. Და გსურს 2024 წელს კიდევ ერთხელ წარმოვაჩინოთ ქართველი კინორეჟისორების ნამუშევრები. Ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი კომიტეტი შეარჩევს კინოცენტრის მხარდაჭერით გადაღებული ახალი ფილმებიდან რამდენიმე ნამუშევარს. Ასევე ვისაუბრეთ კლასიკური ფილმების რესტავრაციის პროცესზე. Romelic kinocentris mkhardacherit khortsiel deba da vimedonebt rom namushevrebs Venetsiis klasikuri filmis ganqopilebats tsaradgens. Berlinis marketze gaixsna evropuli kinos promotionis direktortan Soniastan shekhvedrit, romeltan ertats ganvikhilet Shooting Stars programis tsveni kandidati romelis unda daajildos festivalma, visaubret kartul filmebze, European Film Promotionisa da kartul kinocentris tanamshomlobis samomavlo gegmebze. Shendek shevkhti zalyan zainteresov proyektis irgulev Danis Stanovichis produser gamotkva surveli rom Cartoful și gada iron, venisi și îndegi filmi, coproducția ze, ceveni concurse, gamot cu asurul, romonațiile obamieros. Cartul rugby șesahe britanul gamotema rugby magazine UK, cel statia smuam zadeps gamotemi jurnalista bisa cartul și turismi se eronului administrației se organiza bitim cope bian snobil britanul gamotemi sarmat gen la bisa cartul espanetis tamaș taistene, caitnen cartul samzare ulosada culturas. Cel statia ge cartul rugby sada sa cartul șesahe rugby magazine UK și dai pecteba. Ჩვენ საქართველოში წარმოვადგენთ რაგბის ჟურნალს დიდი ბრიტანეთიდან. Ჩამოვედით, რათა თავიდან აღმოვაჩინოთ ქართული რაგბი და ასევე ქვეყანა. ოთხი დღე ავიმყოფებით თბილისში, დავათვალიერეთ ქალაქი, უყურეთ ქართულ რაგბს. გავსაუბრეთ ხალხს რაგბის ფედერაციაში და თავიდან აღმოვაჩინეთ ქვეყანა. Მე არ ვიცოდი რა დამხდებოდა საქართველოში და აღფრთოვანებული ვარ ქვეყნით და მოხიბლული ვარ ძალიან მოტივირებული ხალხით. ამიტომაც უყვართ საქართველოში რაგბი, ძალიან სტუმართმოყვარე და მეგობრული ხალხი ხართ. Მოხარული ვარ, რომ გავეცანით ქვეყნა.
ჩვენს კულტურას ძალიან საინტერესო გეოგრაფიული ადგილმდებარეობა გაქვთ და ყველა ძალიან სტუმართ მოყვარეები ხართ. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოში ჩამოდის ისეთი ცნობილი მედია პლატფორმის Rugby Journal UK-ის კორესპონდენტები, რომლებიც გააშუქებენ საქართველოს ნაკრებისა და ესპანეთის თამაშს, საქართველოს ცნობადობის გაზრდის შესახებ ინფორმაციები დაიწერება, სტატიები დაიწერება აღნიშნულ ჟურნალში.